გამარჯობა მეგობრებო, დღეს ამ ვიდეოში აგიხსნით როგორ უნდა გადმოიწეროთ დელტა. მოკლედ, ჩემი დელტა წავშალე, მაგრამ არა უშავს, თავიდან გადმოვიწერე თქვენთვის. მოკლედ, უნდა შეხვიდეთ Safari-ში და ხალხმა რომ იცოდეთ ეს მარტო Apple-ში მუშაობს, Samsung-ში არ მუშაობს და Android-ში არ ვიცი როგორ უნდა გადმოიწერო ბოდიში. კაი, მოკლედ, აქ უნდა შეხვიდეთ და ჩაწერო Delta iOS Executor და აი ამას ამოგიგებთ. ხო და მოკლედ უნდა დააჭიროთ direct install, შავი ღილაკი რომ არის, მერე ამას ამოგიგდებს და install-ს დააჭირე. ახლა დაელოდე უნდა. აი ცოტა ხნით დაელოდეთ. გადმოიწეროს რა მალე. ეგეთი დიდი ხანიც არ მონდება რა, მანამდე ამას ვეთამაშები. ძლივს გადმოიწერა. კაი, მოკლედ, ესე პირდაპირ ვერ შეხვალ, თვე ამას გადმოგიწერს. უფრო სწორად ამას დაგიწერს. ხო და უნდა შეხვიდე სეტინგებში. შედი სეტინგებში და უნდა იყო general-ში, general-ი. მერე დასქროლე ბოლოში და იპოვნი VPN და device management, აი ეს. მოკლედ, მერე დააჭირე Sungrow Power Supply Co Ltd რაღაცა ბოლოში რომ არის, აი ამას დააჭირე და მერე დააჭირე ლურჯად რაც წერია Trust Sungrow Power Supply Co რაღაცა. მერე ამას ამოგიგდებს და მერე ისა ქვია რომ ანუ უნდა დააჭირო წითლად რაც წერია რა. მაგრამ რომ დააჭერ, მერე უნდა დაარესტარტო შენი პლანშეტი თუ მობილური ტელეფონი რაც გაქვს რა. ხო და მოკლედ დავარესტარტებ და მერე დავბრუნდები კლიპს. მოკლედ პაკა. მოკლედ ხალხო დავბრუნდი, ჩემი პლანშეტი დავარესტარტე და ახლა შეგვიძლია დელტაში შევიდეთ. აგერა. ჰალელუია. კაი. ეგ პირველი ნაწილი იყო, როგორ უნდა შევიდეთ დელტაში. ახლა ჩემ აქაუნტში ჩავბრუნდები უცბად. 99 nights. Lover 819 დამამატეთ თუ გინდა რომ ეთამაშოთ და მოკლედ პაროლი. კარგი და მოკლედ შევბრუნდით ჩემ აქაუნტში. კაი, ახლა შევიდეთ 99 Nights in the Forest-ში. ახლა წავიდა ის კარგი რა, ეს უხერი რეკლამა, კაი. ახლა აქ შევედით და ახლა ამოგიგდებს ამას. მერე უნდა დაელოდო 5 წამი, მერე დააჭირე თეთრ ღილაკ continue-ს. არა, სანამ არ ამოგიგდებს Linkvertise, აი აქ ზემოთ დააკვირდი, აი ეს. Linkvertise თუ არ დაეწერება, ისევ უნდა შებრუნდე. პლატო ბუსტი რომ აწერია ზემოთ. პლატო ბუსტი რომ აწერია. და მერე ისევ დააჭირე continue-ს. და ეგრე გაკეთე სანამ არ ამოგიგდებს Linkvertise. Google-ი რა მინდა დებილო. აი Linkvertise. მოკლედ, ახლა ცოტათი დასქროლე და get links დააჭირე. აუ, ეს რა მინდა? Get link.. ახლა ბოლო ღილაკს დაჭირე watch ad, აი ეს. გარედან ნარინჯისფერი. Yay! Thanks for charging me, bestie. გაჩუმდი შენ. ისეაც დაჭერილი იყო, რაღაცა დაემართა ამ ხერდამტერს, ეს საერთოდ გამოვთავ ამ ოხერს. კაი, მოკლედ მერე continue-ს დაჭირე და მერე უცბად რაღაცა რეკლამას უნდა უყურო. Skip ads დაჭირე, რომელიც არის მარჯვნივ ქვემოთა კუთხეში და ახლა ამას დაგიწერს და open-ს დაჭირე. აი ღილაკი მიმიღო. ახლა შემდეგი და იგივე უნდა გააკეთო. ეგრე გააკეთე, სანამ Linkvertise არ ამოგიდგებს. და აი всё. აი Linkvertise, მერე იგივე გააკეთე, დასქროლე get link. რა თრებს მიგდებს ეს დგნერატი ეს? თუ არ გადამრიავ, ახ, რაღაცა დებილობებს მიგდებს. აუ, დეგენერატი. კაი, მოკლედ. შეიძლება ეს ამოგიგდოს. უბრალოდ რაღაცა რეკლამა არის უცბად. გაჩუმდი. აუ, აი რა, ახლა 30 წამი უნდა მოვითმინო. რაღაცა დებილური რეკლამა ავერსის. შეიძლება ესეთი რეკლამები ამოგიგდოს ხოლმე. რაღაცა აურია ძმა, კაი რა. ბოდიშით ახლა ძალიან ვბრაზობ, უბრალოდ ეს რეკლამები ნერვებს მიშლის ხოლმე. კაი, მოკლედ. ალილუია, დამთავრდა. და ახლა დაჭირე get links და იგივე გააკეთე watch ad, მერე უცბად რაღაცა რეკლამა. მერე მარჯვნივ ქვემოთა კუთხეში skip ads დაჭირეთ. მერე open-ს დაჭირეთ. ახლა 5 წამი უნდა დაელოდოთ და მერე დაჭირეთ continue-ს. თუ არ ამოგიგდებს რაღაცა კოდს, მაშინ უნდა დაბრუნდე ისევ და continue-ს დაჭირო, სანამ რამე კოდს არ ამოგიგდებს. აი აგერა კოდი. Copy-ს დაჭირე. შედი ისევ Roblox-ში. აუ, ეს ოხერი მტვერს ასულტრი, კაი რა. მოკლედ, შედით 99 Nights in the Forest-ში. ახლა ამოგიგდებს ამას. See examples დაჭირე, აი აქ, მერე ერთხელ დაჭირე და დაჭირე პირველ ღილაკს paste და მერე დაჭირე continue-ს და მოკლედ ეგ არის. ახლა მესამე ნაწილი, როგორ უნდა გამოვიყენოთ დელტა. შედით თამაშში, უნდა შეხვიდეთ თამაშში. კაი, შევედით, ხო? ახლა მარჯვნივ ნაპირზე დაჭირეთ ღრუბლის ღილაკი რომ არის, აი რომელიც გალურჯდა და ჩაწერეთ void ware, აი V O I D W A R E. შეიყვანეთ და აგერა გაქვთ ქვეყნის void-ვარეები, ვთქვათ ეს აიღე. პირველ ღილაკს დააჭირეთ და ახლა ნახეთ. აი всё თქვენი void ware აგერა. აგერა თქვენა. ჩამოაგდებთ რაც გინდათ. აი მოკლედ всё პაკა ხალხნო. აგერა თქვენი void ware როგორ უნდა გადმოიწეროთ პაკა ხალხნო..